პლანეტების აღლუმი იშვიათი ასტროლოგიური მოვლენა, რომელიც საუკუნეში მხოლოდ ორჯერ 8 წლის ინტერვალით ხდება. გუშინ ვენერა 21 საუკუნის ბოლო ტრანზიტი განახორციელა. ეს არის იშვიათი სანახაობა, როდესაც ვენერა პირდაპირ მზესა და დედამიწას შორის გადის. კოსმოსურ მოვლენას დღეს დილით აბასთუმნის ობსერვატორიიდანაც აკვირდებოდნენ. მილიონობით ადამიანი კი პლანეტის მოგზაურობის პირდაპირ ტრანსლირებას ინტერნეტით ადევნებდა თვალს. დედამიწის ამჟამინდელი მოსახლეობისთვის ეს იყო ვენერას მოგზაურობის ნახვის ბოლო შანსი, რადგან შემდეგი ტრანზიტი მხოლოდ 105 წლის შემდეგ მოხდება. აბასთუმნის დროით დილის 5 საათი და 32 წუთი. ერთ საათში ორმაგი რეფრაქტორ ასტროგრაფით ობსერვატორიის მეცნიერ თანამშრომლები იშვიათ ასტრონომიულ მოვლენას, ვენერას მზეზე ტრანზიტს დააკვირდებიან. ეს არის ძალიან იშვიათი მოვლენა და ღირდა ამის ნახვა. ვენერას ტრანზიტის საშუალებით პირველად მოხდა ზუსტი მანძილის დადგენა დედამიწიდან მზემდე. პლანეტა ვენერა ახლა დედამიწის ორბიტიდან 3.4 გრადუსით კუთხის ქვეშ იმყოფება. ჩვენს გადამღებ ჯგუფს ეძლევა უნიკალური შანსი დააკვირდეს ამ საუკუნეში უკანასკნელ მოვლენას, ვენერას მზეზე ტრანზიტს. თქვენ ახლა ზუსტად ამ კადრებს ხედავთ. მე-15 საუკუნეში გერმანელმა ასტრონომმა იოჰან კეპლერმა თავის გარდაცვალებამდე ერთი წლით ადრე პლანეტა ვენერას მზეზე ტრანზიტი ივარაუდა. მე-18 საუკუნეში რუსმა მეცნიერმა მიხაილ ლომონოსოვმა ამ მოვლენით დაადგინა, რომ პლანეტა ვენერას ატმოსფერო გააჩნია. ჩვენ ამ მოვლენის კიდე ერთხელ დაკვირვება შეგვეძლება. ეს ობსერვატორიის 53 სანტიმეტრიანი კორონოგრაფია. სოფლიოში არსებულ ანალოგებს შორის ის ყველაზე მასშტაბურია. მისი მეშვეობით ახლა ვენერას მზის დისკოდან გასვლის შემდეგ მის ატმოსფეროზე დაკვირვება მიმდინარეობს. მოგეხსენებათ, რომ დღეს არის ასტრონომიული დღე იმ თვალსაზრისით, რომ ვენერა გადის მზის დისკოზე. ჩვენ დავსვით ამის შესახებ ამოცანა და ჩვენი ამოცანა იყო, რომ როდესაც ვენერა გაივლის მზის დისკოს და შევა ქრომოსფეროში, ქრომოსფეროდან წამოსული სინათლის სხივი ანათებს ვენერის ატმოსფეროს და ატმოსფერო განათდება. ეს სპექტრული ხაზები უკვე გვაძლევენ ინფორმაციას ვენერის ატმოსფეროს ფიზიკური შედგენილობის, ქიმიური შედგენილობის შესახებ და სხვადასხვა ფიზიკური მახასიათებლების განსასაზღვრავად. მზესა და დედამიწას შორის ვენერა საუკუნეში ორჯერ 8 წლის ინტერვალით დგება. ვენერას მზეზე შემდეგი ტრანზიტი მხოლოდ 105 წლის შემდეგ, 2017 წელს მოხდება.